დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოში უამინდობის გამო წყალდიდობის საშიშროება ნარჩუნდება გარემოს ეროვნული სააგენტოს პროგნოზი. უხმა ნალექმა უკვე მოუტანა ზარალი დასავლეთ საქართველოს რეგიონებს. როგორია ახალგაზრდების მიგრაციის სტატისტიკა, ახალციხის ტელეკომპანიის მეცხრე არხის რეპორტაჟი. კვალიფიციური კადრების ნაკლებობა და მუშაობის ეფექტიანობის გაზრდა ევროპის ფონდმა სურსათის ეროვნული სააგენტოს 2016 წლის მუშაობის შეფასება წარადგინა. 2017 წლის ადგილობრივი არჩევნების მედია მონიტორინგი ივლისიდან დაიწყება. Tech for Good ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების გაძლიერების ახალი შესაძლებლობები. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო ვარძიაში ფრესკების გაწმედით სამუშაოებს განაგრძობს. ცენტრალური აზიის ექსპერტთა ჯგუფი საქართველოს სოფლის მეურნეობის ლაბორატორიაში. დამშრობის სისტემის რეაბილიტაცია სამეგრელოში. დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოში ტემპერატურის კლება და წვიმა 17 ივნისამდე შენარჩუნდება, თუმცა 19 ივნისიდან კვლავ არამდგრადი ამინდია მოსალოდნელი. გარემოს ეროვნული სააგენტოს ცნობით დასავლეთ საქართველოში მაქსიმალური ტემპერატურა 21-23 გრადუსი იქნება. ჰიდრომეტეოროლოგიური დეპარტამენტის ჰიდროპროგნოზირების განყოფილების უფროსის ქეთევან ციკლაურის ცნობით გასული დღე-ღამის განმავლობაში ძლიერი წვიმების გამო დასავლეთ საქართველოს რეგიონში უმეტესი მდინარე მძლიერად ადიდებულია, პროცესი დღესაც გრძელდება. ზოგიერთმა მდინარემ 2-3 მეტრით მოიმატა. წყალდიდობის საშიშროება ნარჩუნდება აღმოსავლეთ საქართველოშიც პატარა მდინარეებსა და მშრალ ხევებში. გარემოს ეროვნული სააგენტოს ცნობით მთლიანად საქართველოში 17 ივნისის დღის პირველი ნახევრიდან გამოიდარებს და ტემპერატურა 30-32 გრადუსამდე გაიზრდება. თუმცა 19 ივნისის დღის მეორე ნახევრიდან კვლავ არამდგრადი ამინდია მოსალოდნელი. სინოპტიკოსები ვარაუდობენ, რომ წვიმა და დაბალი ტემპერატურა რამდენიმე დღეს გაგრძელდება. ძლიერი წვიმების გამო დასავლეთ საქართველოს რეგიონში უმეტესი მდინარე ძლიერად არის ადიდებული. დღეს ვინარჩუნებთ მდინარეებში მაღალ წყლიანობას და პროგნოზით გათვალისწინებული, როგორც სინოპტიკოსმა მოგახსენათ ალბათ, ხვალიდან შეწყდება წვიმა და ხვალიდან ნელ-ნელა კალაპოტს დაუბრუნდება ყველა მდინარე. წყალდიდობას ვინარჩუნებთ, წყალდიდობის საშიშროებას ასევე აღმოსავლეთ საქართველოში, მხოლოდ პატარა მდინარეებსა და მშრალ ხევებში შესაძლებელია ძლიერმა წვიმამ, შესაძლებლობა არსებობს იმის, რომ წყალდიდობა გამოიწვიოს. ეს მეორე ნახევრიდან უკვე დღის ბოლოსთვის აღმოსავლეთ საქართველოს უმეტეს რაიონშიც მოსალოდნელია ხანმოკლე წვიმა ელჭექით. არ გამოურიცხავთ, რომ შეიქმნას ზოგიერთ რაიონში ალბათობა ელჭისკის და სეტყვისა. დრო გამოშვებით აღმოსავლეთ საქართველოში გაძლიერდება ელჭექის დროს დასავლეთის მიმართულების ქარი. ღამის საათებში ასე ვფიქრობთ, რომ საღამოს 11 საათისთვის ინტენსივობა დასავლეთ საქართველოში და განსაკუთრებით იმ რეგიონში, როგორიც არის სამეგრელო, წვიმის ინტენსივობა შესუსტდება, ზოგიერთ რაიონში კიდევაც შეწყდება და დილის საათებში გამოიდარებს. აღმოსავლეთ საქართველოში ამ საღამოს ის დღის ბოლოს დაწყებული წვიმა შენარჩუნდება და ზოგან შესაძლებელია აღნიშნოს ძლიერი მოკლე ხასიათის წვიმა. არამდგრადი ამინდი საქართველოში 19-ში დღის მეორე ნახევრიდან არის კვლავ მოსალოდნელი. და ალბათ რამდენიმე დღე შენარჩუნდება კვლავ არამდგრადი ამინდი. მართალია შაბათ-კვირას ტემპერატურა მოიმატებს საქართველოში, მაგრამ 19-ში და 20-ში უკვე ტემპერატურა კვლავ დაიკლებს. დასავლეთ საქართველოში ისევ 22-დან 24 გრადუსამდე და აღმოსავლეთში 26-მდე. გადაუღებელმა წვიმამ დასავლეთ საქართველოში პრობლემები შექმნა. უხმა ნალექმა რეგიონებში მდინარეების ადიდება გამოიწვია. სტიქიამ განსაკუთრებით წალენჯიხის მუნიციპალიტეტი დააზარალა, დატბორილია საავტომობილო გზები და ხუთცილია ფრინველი. დატბორილია საცხოვრებელი სახლების პირველი სართული, პარალიზებულია მოძრაობა როგორც ცენტრალურ, ასევე სოფლის შიდა საუბნო გზებზე. სოფელ ქარაღალში მეწყერის ჩამოწოლის შედეგად 15 ოჯახი გარესამყაროსაა მოწყვეტილი. მძიმე მდგომარეობა წალენჯიხის მუნიციპალიტეტის სოფელ ლიაში. წუხელ ცენტრალურ გზაზე პარალიზებული იყო მოძრაობა, ადგილობრივების თქმით დახოცილია შინაური ფრინველი, დატბორილია ეზოები და სახლების პირველი სართულები. მათივე თქმით მოვარდნილ წყალს ქვეწარმავლები მოჰყვა. ხობის მუნიციპალიტეტში მდინარე ხობის ადიდების შედეგად მრავალსართულიანი სახლების ეზოები და სავარგულები დაიტბორა. ძლიერმა წვიმებმა პრობლემები შექმნა ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფლებშიც.
ეს არის სტალინჯიხის რაიონის სოფელ ფახულანის უკიდურესი ზონა ქალაღალი. 500 მეტრში არის საზღვარი. de facto საზღვარი რუსებიდანან იქით გადასვლა არ შეიძლება. არ გვიშვებენ, იჭერენ და დიდი რაოდენობით ხალხი წავიდა და იჭერეს და ვერ ბედავს. ერთადერთი გზა ალტერნატივა რო არ არსებობს, ესეთი გზა იყო იგი. დაახლოებით 15-16 ოჯახი მოწყვეტილია გარესამყაროს. და ვთხოვთ დახმარებას. წალენჯიხის მუნიციპალიტეტში ინტენსიური წვიმების შედეგად გვაქვს საკმაოდ დიდი ინფრასტრუქტურული ზიანი. შესაბამისად ადგილზე ვეცნობით როგორც ჩვენ ასევე მუნიციპალიტეტის წარმომადგენლების სიტუაციას შექმნილია სპეციალური ჯგუფები, რომლებიც ითვლის ზარალის მოცულობას. რაც შეეხება კონკრეტულ ტერიტორიას, ამ ტერიტორიაზე სავარაუდოდ ჩვენ დაგვჭირდება გეოლოგიური დასკვნა და შესაბამისად შემდგომში ამ დასკვნის შემდგომ მივიღებთ გადაწყვეტილებას. ნაჩქარევად აღარ შეიძლება საკითხისთვის მიდგომა და შესაბამისად როგორც კი იქნება დასკვნა წარმოდგენილი, დავიწყებთ უკვე რეაბილიტაციის სამუშაოებს. როგორც იცით, ტერიტორია ახლოსაა აფხაზეთის ეგრეთ წოდებულ ადმინისტრაციულ საზღვართან. დარჩენილია 5 მოსახლეობა, რომელიც მოწყვეტილია სოფლის ადმინისტრაციულ ცენტრში. თვითონ აცხადებენ, რომ არიან 15-ნი. 15-ნი ვართ, იქ დევნილებიც ცხოვრობენო კიდე. დიახ, თუ 15-ია მით უარესი, გამომდინარე იქიდან, რომ ამ მოსახლეობას შეზღუდულია გადაადგილების საშუალება. შესაბამისად, მაქსიმალურად მოკლე დროში ვეცდებით სიტუაციის გამოსწორება. მოსულმა უხმანალექმა მდინარე რიონზე წყლის დონის მატება გამოიწვია, თუმცა ამ დროისთვის დატბორვის საფრთხე არ არსებობს. მდინარე რიონზე გახსნილია მხოლოდ 4 რაბი. დანარჩენების გახსნა ტექნიკური გაუმართავობის გამო ვერ ხერხდება. ადგილზე მობილიზებულია როგორც სამაშველო, საპატრულო, ასევე ფოთის მერის ყველა შესაბამისი სამსახური. ამ ეტაპზე სიტუაცია კონტროლს ექვემდებარება, მიმდინარეობს მუშაობა პრობლემის თავიდან ასაცილებლად. ფოთისა და ხობის დატბორვის საშიშროება ამჟამად არ არსებობს, აცხადებენ ხელისუფლების წარმომადგენლები. რომ გითხრათ, რომ სოფლებში და მოსახლეობაში წყალი არის შესული, წყალი არ არის ჯერჯერობით გადასული, მაგრამ ნელ-ნელა რიონი იმატებს. ყველა სამსახურებული მობილიზებულია, როგორც სამაშველო სამსახური, ისე ადგილზე ვიმყოფებით ყველა, ვაკონტროლებთ სიტუაციას, ჯერჯერობით მოსახლეობაში წყალი არ არის შესული. რაც შეეხება დანარჩენ სხვა ხობის წყალს, იქაც მომატებული არის, იქ არის ხიდი, რამოდენიმე ხიდი არის წაღებული, ერთი რაც შეეხება ბიის ხიდი, 150 მეტრიანი საცალფეხო ხიდი. სიტუაციას ვაკონტროლებთ და ნელ-ნელა ვნახავთ, როგორია სიტუაცია. საგანგაშო სტატისტიკა ქვეყანას ახალგაზრდები ტოვებენ. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით ბოლო 3 წლის განმავლობაში ემიგრაციაში მყოფთა რიცხვი 9600-მდე ადამიანით გაიზარდა. აქედან უმრავლესობას 20-დან 29 წლამდე ახალგაზრდები წარმოადგენენ. საქართველოს სოფლებიდან ქალაქებში, განსაკუთრებით დედაქალაქსა და უცხოეთში მიგრაცია წლიდან წლამდე იზრდება. საქსტატის მონაცემებით ბოლო 3 წლის განმავლობაში ემიგრაციაში მყოფთა რიცხვი 9600-მდე ადამიანით გაიზარდა. შეიცვალა მიგრანტთა ასაკიც. 2016 წელს საქართველოს 40-59 წლის ასაკის 27235 ადამიანმა დატოვა. თითქმის ორმაგი რაოდენობით გავიდნენ ქვეყნიდან 20-დან 39 წლამდე ასაკის მოქალაქეები. ახალციხეში გამოკითხული მოსახლეობა მიგრაციის მიზეზად ძიმე სოციალურ-ეკონომიკურ ფონს და დასაქმების პრობლემას ესახელებს. პერსპექტივა არ აქვთ თვლი ახალგაზრდებს და ცდილობენ რომ წავიდნენ. რაღაცნაირად გასაქმანი არ არსებობს ამ ქალაქში. დასაქმების. აქ საერთოდ სამუშაო ადგილი არ არის გნაცვალე, არ არის. რო იყოს, ვინ ძავალ, რომელი გიჟი ძავალ, არავინ არ ძავალ. აქ რაღაცა უნდა გაკეთოს, რაღაცა მეტი არა ერთი 20000 ადგილი რო იყოს არა, ახალციხე ჩემპიონი იქნება იმაში, საქართველოში. გაუსაძლესია ცხოვრება, პირველ რიგში, მერია უმუშევრობა და ხალხი ცდილობს იმას, რომ გაიუმჯობესოს ცხოვრება და მიდიან ქვეყნიდან და ტოვებენ ქვეყანას. სხვა არაფერი მიზეზი არ არის, ერთი ელემენტარულად არაფერი არ ფუნქციონირებს, არაფერი არ კეთდება ამ ქვეყანაში. უმუშევრობა ქუჩაში აღმოჩენა, არ არიან დაკავებული. არ არსებობს ამათთვის სპორტი. ჩემ ოჯახში მაგალითად სპორტსმენია, ფეხბურთელია და ხელფას დღემდე არ აუღია. და აი სწორედ ეს არის, რომ ტოვებენ საქართველოს და მიდიან. იქ ურჩევნიათ, იმიტომ რომ აქ არაფერი არ არის. აქ თუ არის მარტო ტოტალიზატორებია, შედიან იქ თამაშობენ.
90-იან წლებში ძირითადად მიდიოდა 40-დან დავუშვათ 55-60 წლამდე ოჯახის წევრები, მამაკაცების და ქალებიც, ეხლა ძალიან გაახალგაზრდავდა მიგრაცია, იცით, ეგ არის ძალიან სამწუხარო. ახალციხეში საზღვარგარეთიდან დეპორტირებულთა სტატისტიკას ასოციაცია ტოლერანტი სწავლობს. ორგანიზაციის მონაცემებით, ქალაქიდან საზღვარგარეთ ძირითადად 25-დან 35 წლამდე ასაკის ახალგაზრდები მიდიან. სირამესხიშვილის თქმით, სამუშაოს ეძებენ როგორც ამერიკაში, ევროპის ქვეყნებსა და მეზობელ თურქეთში, ასევე ერაყშიც, რაც შემაშფოთებელია. ახალგაზრდები ემიგრაციაში მიდიან მაშინ, როდესაც ყველანაირი იმედი ეწურებათ. შემდეგ კი ვინც ლეგალური ცხოვრების უფლებას მიიღებს, სამშობლოში აღარ ბრუნდება, აცხადებს ტოლერანტის ხელმძღვანელი. ახლა 18-დან 24 წლამდე ასაკის ახალგაზრდების რაოდენობა დიდი არ არის, მუდმივად ემიგრირებული საზღვარგარეთ, იმიტომ რომ ისინი ჯერ კიდევ ძიებაში არიან. ნუ სკოლა უნდა დაამთავროს, მერე უმაღლეს სასწავლებელი ან კოლეჯი, მაგრამ აი ეგ არის სამწუხარო, ამის შემდეგაც ვერ პოულობენ. ეგ უფრო მეტი სამწუხაროა, რომ ვერ პოულობენ იმ ადგილს, თუნდაც დიპლომის მიღების შემდეგ და უკვე 24 წლიდან 35 წლამდე აბსოლუტურად ის ყველაზე ძლიერი ძალა, რაც ქვეყანას ჭირდება სამუშაო ძალა, არის პროცენტულად მაგალითად მარტო ახალციხის მუნიციპალიტეტში დაახლოებით 40 კაცი. მთავრობა ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ქვეყანაში მიგრაციის პრობლემა გადაიჭრას, აცხადებენ ახალციხის მერიაში. ქალაქის პირველი პირის თქმით, ეს საკითხი განვითარებულ ქვეყნებსაც აწუხებს. ვლადიმერ ზედგინიძის აზრით, მიზეზი თითოეული ადამიანის ეკონომიკური მდგომარეობის უფრო მეტად გაუმჯობესების სურვილია. ახალციხის მერი გამოსავალს ხელისუფლების წარმომადგენლებისა და თვითონ ახალგაზრდების ერთობლივ მუშაობაში ხედავს. დასაქმების საკითხი, ეს საკმაოდ მძიმე საკითხი და მძიმე პრობლემაა. ამას გარკვეული წლების კი არა, შეიძლება ათეული წლების დაჭირდეთ. თქვენ იცით ამაზე რამდენი პროგრამები არის შედგენილი. მაგრამ ცხოვრების პირობები ყოველთვის ვერ ყვევა იმ მოთხოვნებს, რომელიც შეიძლება გაუჩნდეს ადამიანებს. ვიმედოვნებთ, რომ რაღაცა უნდა გაკეთდეს აუცილებლად. სტატისტიკის მიხედვით, საქართველოს მოსახლეობის რაოდენობა ბოლო 12 წლის განმავლობაში თითქმის 15%-ით შემცირდა. 24%-ით მოიკლო სოფლად მცხოვრები ადამიანების რიცხვმა. მოსახლეობის რაოდენობის შემცირება ნაწილობრივ სწორედ მიგრაციის შედეგია. 2016 წელს სურსათის ეროვნული სააგენტოს საქმიანობა წინა წლებთან შედარებით იყო აქტიური, თუმცა კვლავ რჩება გამოწვევები. ევროპის ფონდმა სურსათის უვნებლობის სახელმწიფო რეგულირება საქართველოს ხელისუფლების მიერ 2016 წელს გაწეული საქმიანობის შეფასების ანგარიში წარადგინა. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ გასულ წელს სააგენტოს საქმიანობაში პოზიტიური დინამიკა დაფიქსირდა, თუმცა კვლავ რჩება პრობლემატური საკითხები. დასკვნის თანახმად სააგენტოს ყოველწლიურად ინსპექტირებისა და კონტროლის ახალი პასუხისმგებლობა ემატება და ამ პროცესში კვლავ მოუგვარებელი რჩება კვალიფიციური კადრების სიმცირე და უკვე არსებული თანამშრომლების სამსახურიდან გადინება. კვლავ მცირეა კონტროლი იმ ბიზნეს ოპერატორებზე, რომელთა წლიური შემოსავალი 200,000 ლარზე ნაკლებია. ანგარიშის ავტორების თქმით, ეს რისკებს უქმნის მომხმარებელთა უსაფრთხოებას, რადგან საქართველოში საკვები პროდუქტების დიდ რაოდენობას სწორედ ასეთი მეწარმეები ქმნიან. სურსათის ეროვნულ სააგენტოში აღიარებენ, რომ კვალიფიციური კადრების ნაკლებობა მართლაც შეინიშნება. რაც შეეხება 200,000 ლარზე ნაკლები შემოსავლის მქონე ბიზნეს ოპერატორების კონტროლის გაზრდას, განმარტავენ, რომ ეს პროცესი 2020 წლამდეა გადაწეული. დაბინძურებულ სასმელ წყალთან დაკავშირებით კი პასუხი ასეთია. დაბინძურების უმრავლესობა სიცოცხლისთვის საფრთხის შემცველი არ იყო, თუმცა პრობლემის გამოსწორებაზე უკვე მუშაობენ. ასო პროგრესი არის, მაგრამ არის რაღაც გარკვეული საკითხები, სადაც ჯერ კიდევ აუცილებელია, რომ მდგომარეობა გამოსწორდეს. პირველ რიგში ეს არის ის, რომ მეტი თანამშრომელი ესაჭიროება სურსათის სააგენტოს, განსაკუთრებით რეგიონებში, რომელიც კვალიფიცირებული იქნება და რომ ჩაატაროს შემოწმებები. ასევე, ვთქვათ, ერთ-ერთი საკითხი, რომელიც ხშირად აწუხებს და განსაკუთრებით რეგიონებში, როდესაც ჩვენ ცხელხასს ვამუშავებდით და ცენტრებს, რომლებიც იღებდნენ მომხმარებელთა შენიშვნებს და გულსატკივარს, იყო წყალთან დაკავშირებული პრობლემები. როგორც წესი, თვითონ ის ოპერატორები, რომლებიც წყალს მიაწოდებენ, მათი ანალიზის შედეგები უფრო განსხვავებულია, ვიდრესაც როდესაც სხვა ლაბორატორიები არ სურსათის სააგენტო ატარებს ამას. აი აქ არის შეუსაბამებო. ასევე არასათანადო არის იმ
200,000 ნაკლები ლარზე ნაკლები წლიური შემოსავლის მქონეს რუსეთის ბიზნეს ოპერატორების მდგომარეობა. თითქოს და მცირეს, რა თქმა უნდა, შეუწყოთ ხელი მცირე ბიზნესის მუშაობას, მაგრამ ეს არ უნდა ხდებოდეს ჩვენი ჯანმრთელობის ხარჯზეა რა და აუცილებელია რომ ძალიან ბევრი ადამიანი საქართველოში როგორც იცით აი ესეთ ტიპის ბიზნეს ოპერატორებისგან შეიძენს პროდუქციას და ამისათვის აუცილებელია რომ კონტროლი იყოს და ეს იმისთვის არის ასევე რომ სათანადო ერთნაირ მდგომარეობაში იყვნენ ბიზნეს ოპერატორები და სხვადასხვა არ შეუქმნათ სხვადასხვა პირობები. მიუხედავად იმისა რომ რუსეთის აგენტოს აქვს hotline-ი, ანუ ცხელი ხაზი სადაც შეიძლება დაარეკოს მომხმარებელმა, ბევრმა არ იცის მის შესახებ და როდესაც უკვე დგება ვიღაცისთვის სავალალო შედეგი რომ მოიწამლა რა, მხოლოდ მაშინ ძებნა რაც შეიძლება რომ დაუკავშირდეს და ასევე აღარსებობს სპეციალური საბჭო სადაც არის გაერთიანებული სხვადასხვა ექსპერტები და არასამთავრობო ორგანიზაციები და იქაც აუცილებელი არის რომ მეტი ჩართულობა იყოს და უფრო ეფექტურად იმუშაოს. გამოიკვეთა ანგარიშიდან ტენდენცია დადებითისკენ მიდის და წლიდან წლამდე უმჯობესდება მდგომარეობა, სახელმწიფო კონტროლის მექანიზმები უფრო და უფრო იხვეწება, იზრდება ინსპექტირებების რაოდენობა, წინა წლებთან შედარებით 2016 წელს დაიკლო არაგეგმიური ინსპექტირებების რაოდენობა, ეს მიანიშნებს იმაზე, რომ სწორდება ზოგადად მდგომარეობა, თუმცა გამოკვეთილი არის ასევე გარკვეული ნაკლოვანებები, რომლებსაც რა თქმა უნდა ჩვენ ამ რეკომენდაციებიდან გამომდინარე გავითვალისწინებთ, ჩვენ ვაცხადებთ კონკურსებს და ვიყვანთ კადრებს, რომლებიც თქვათ არ არიან რბილად რომ თქვათ არ არიან იმ კვალიფიკაციის რომლებიც სჭირდება თანამედროვე მოთხოვნებს, თუმცა ჩვენ გვაქვს გარკვეული ტრენინგები, რომლითაც ვატრენინგებთ მათ და ესეთი სიტუაციაა. თუმცა მე მინდა მაინც თქვა, რომ გადინებაც ასევე პრობლემაა და კადრები პრობლემაა. ამიტომ ამ მექანიზმებს უფრო მეტი დახვეწა ჭირდება, მათ შორის უმაღლესი სასწავლებლების კუთხით, რომ მათ მოგვაწოდონ კვალიფიციური კადრები, ასე სურსათისუნებლობის სპეციალისტები და ასევე ჩვენი მხრივ ტრენინგების კუთხით, რომელსაც ასევე ჩვენ სამსახურში უზრუნველყოფს ინსტიტუციური განვითარების პროგრამა. მცირე ბიზნეს ოპერატორები, რომელთა ბრუნვაც არის 200,000 ლარი და ნაკლები, ისინი კონტროლს ექვემდებარებიან სახელმწიფო კონტროლს, ოღონდ ჰიგიენის გამარტივებული წესის შესაბამისად. სურსათის ეროვნული სააგენტო ყოველწლიურად აკეთებს როგორც წყალმომარაგების სისტემის სათავე ნაგებობების და რეზერვუარების შემოწმებას, ასე ვთქვათ, სახელმწიფო კონტროლის ინსპექტირების ნაწილში, ასევე მონიტორინგს, ნიმუშების სინჯების, წყლის სინჯების აღებას და მათ ლაბორატორიულ კონტროლს, გამოვლენილი დარღვევებიდან გამომდინარე გარკვეულ რეკომენდაციებს, როგორც წყალმომარაგების კომპანიებზე, ასევე ადგილობრივ მუნიციპალიტეტებზე, გუბერნატორების დონეზე და ეს ხდება ასე. ივლისი-ნოემბრის ჩათვლით თვითმმართველობის არჩევნების გაშუქების მედია მონიტორინგი განხორციელდება. მონიტორინგს სამი არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია, ინტერნიუს საქართველო და სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტი ჩაატარებს. ამ პერიოდში მონიტორები დააკვირდებიან 60-მდე მედია საშუალების, ტელევიზიების, რადიოს, პრესისა და ონლაინ გამოცემების მიერ არჩევნების და საარჩევნო სუბიექტების გაშუქების პროცესს. ეთმობოდათ თუ არა კანდიდატებს თანაბარი დრო და როგორ კონტექსტში შუქდებოდა, ასევე ხომ არ დაარღვია მასალის ავტორმა ჟურნალისტური ეთიკის ნორმები. აქცენტი გაკეთდება რეგიონულ მედიაზეც მონიტორინგი მოიცავს რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის 7 ტელევიზიასაც ტელეკომპანია გურჯაანი, მეცხრე არხი, ოდიში, რიონი, ქვემო ქართლი, TV25 და გურია TV. როგორც გარბს სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის წარმომადგენელმა განუცხადა, მედია მონიტორინგის პირველი ანგარიში სავარაუდოდ არჩევნების წინ გამოქვეყნდება. საარჩევნო მედია მონიტორინგის მორიგი რაუნდი ევროკავშირის და გაეროს განვითარების პროგრამით ხორციელდება. იწყება უკვე წლევანდელი საარჩევნო ციკლის მედია მონიტორინგი. ჩვენი ორგანიზაცია სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტი აკვირდება ქართულ ონლაინ მედიას და ბეჭდურ მედიას. წელს რადგან არის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, ამიტომ განსაკუთრებული ყურადღება გავამახვილეთ რეგიონულ მედიაზე. და დიდი ნაწილი გვაქვს რეგიონული გაზეთებისა და ასევე გვაქვს უმეტესობა რეგიონული ვებგვერდების. რაც შეეხება შედეგებს, შედეგები გამოქვეყნდება და პრეზენტაცია მოესწრება აუცილებლად არჩევნების წინა დღეებში, როდესაც გვეცოდინება არჩევნების თარიღი, ამის მიხედვით განისაზღვრება ზუსტად როდის გამოქვეყნდება ჩვენი შედეგები. მონიტორინგი გაგრძელდება აუცილებლად მეორე ტურების ჩათვლით, როდესაც დამთავრდება არჩევნების მეორე ტური, შემდეგ კიდე გამოქვეყნდება ანგარიში. ჩვენ ვაკვირდებით როგორც რაოდენობრივად ასევე თვისებრივად, ჩვენ ვაკვირდებით თუ რა
დრო ტელევიზიების შემთხვევაში და მოცულობა, თქვათ, პრესის შემთხვევაში დაეთმო ამა თუ იმ პოლიტიკურ ძალას, ამა თუ იმ მერობის კანდიდატს და ასე გვაკვირდებით ტონს, თუ რა ტონში შუქდებოდა, როგორი ტონით შუქდებოდა სხვადასხვა კანდიდატი. ხოლო თვისებრივი ნაწილისას ჩვენ გვაკვირდებით ირღვეოდა თუ არა ჟურნალისტური ეთიკის ნორმები, ჟურნალისტური სტანდარტები, როგორიც არის მაგალითად გადაუმოწმებელი ინფორმაციის გაშუქება, ფაქტების სამხრივად გაშუქება. საქართველოს მასშტაბით განსაკუთრებით კი რეგიონულ არასამთავრობო ორგანიზაციებს Microsoft-ის უფასო პროგრამებითა და ფასდაკლებებით სარგებლობის საშუალება Tech for Good-ის ინიციატივის ფარგლებში კიდევ ერთხელ ეძლევათ. PH International-ის დირექტორის ბერდიე ნაცრუშვილის თქმით, პროგრამის მიზანია რეგიონებში არასამთავრობო ორგანიზაციების გააქტიურება და განვითარება. იმისთვის, რომ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენელმა პროგრამით ისარგებლოს, მან უნდა გამოავლინოს საკუთარი შესაძლებლობები და განაცხადი წარადგინოს. ამის შემდეგ კი ორი ეტაპის გავლა მოუწევს. პირველ ეტაპზე უნდა დააკმაყოფილოს კრიტერიუმი, უნდა იყოს საქველმოქმედო ან არაკომერციული ორგანიზაცია და მუშაობდეს განათლების, ადამიანის უფლებების, სამოქალაქო საზოგადოების მშენებლობის მიმართულებით. მეორე ეტაპზე კი უნდა მოხდეს ორგანიზაციის ვალიდაცია სპეციალურ პორტალზე, რომელსაც ადმინისტრირებას უწევს გლობალური ორგანიზაცია TechShop. Tech for Good-ის ინიციატივის ფარგლებში საქართველოში 2010 წლიდან დღემდე 50-მდე არასამთავრობო ორგანიზაციამ $600,000 ღირებულების Microsoft-ის უფასო პროდუქტი მიიღო. ჩვენ გვინდა რომ ზუსტად რეგიონებში არასამთავრობო ორგანიზაციებმა უფრო მეტი ინფორმაცია გაიგონ არსებული პროდუქტების შესახებ და შესაბამისად კონდეთ შესაძლებლობა რომ უფასოდ ან ძალიან იაფად მიიღონ ამ ტექნოლოგიების და ამ პროდუქტებთან წვდომა. კერძოდ აქ საუბარია ისეთ სისტემებზე, რომელიც ძალიან ძვირად ღირებული არის. აქ საუბარია მაგალითად Windows-ი, აქ საუბარია აბსოლუტურად ყველა იმ სისტემებზე, რომელსაც დღეს ორგანიზაციები იყენებენ, მაგრამ მოგიხსენებათ რომ ლიცენზირებული პროგრამები ძალიან ძვირი არის და არასამთავრობო სექტორს მათი ბიუჯეტებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მათ ბევრი მიზნობრივი პრიორიტეტი აქვთ, ასეთი ტიპის დაფინანსება, ასეთი ტიპის ბიუჯეტის გამოყოფა ყოველთვის არის პრობლემატური. შესაბამისად, Microsoft-მა გადაწყვიტა, რომ ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში, ბოლო უახლეს 3 წლის განმავლობაში $1 მილიარდი გამოყოს, რომ მსოფლიოში 70,000-ზე მეტ ორგანიზაციას მისცეს შესაძლებლობა, რომ უფასოდ ისარგებლოს ამ პროდუქტებით. რამოდენიმე კრიტერიუმია. პირველი ეს არის, რომ უნდა იყოს არაკომერციული, არამომგებიანი ორგანიზაცია, ან საქველმოქმედო ორგანიზაცია, ეს არის ორი მნიშვნელოვანი კრიტერიუმი, მაგრამ ამავე დროს არის რამოდენიმე თემატიკა, რომელსაც ასევე უნდა ერგებოდეს ეს ორგანიზაციები, კერძოდ აქ საუბარია ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობენ ადამიანის უფლებებზე, სამოქალაქო საზოგადოების განვითარებაზე, გარემოს დაცვაზე, გარემოს დაცვის საკითხებზე, კულტურული მემკვიდრეობის საკითხებზე, განათლებაზე. ანუ საკმაოდ მრავალფეროვანია იმ თემატიკის ჩამონათვალის და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ორგანიზაციას, რომელიც აი ამ თემატიკას აკმაყოფილებს, შეუძლიათ აბსოლუტურად სხვა ეტაპზე გადავიდნენ განვითარების როგორც და ორგანიზაციული საქმიანობის და ეფექტურობის გაუმჯობესების მიზეზს, ასევე სხვა მიზნობრივ მნიშვნელოვან ჯგუფებთან ურთიერთობის თვალსაზრისით. ინფორმაციული ტექნოლოგიების განვითარების ინსტიტუტმა უკვე მივიღეთ ეს პროდუქტი Microsoft-ისგან, სარგებლობთ ამის ვარ ძალიან კმაყოფილები. იდეაში ბენეფიტი აქვს ის, რომ ძალიან ბევრ ლიცენზირებულ პროდუქტს ღებულობ ძალიან მიზერულ თანხად და ორგანიზაციაში ახდენ ამის ინტეგრირებას, მაგალითად კოლაბორაციის სისტემები, ოპერაციული სისტემების ლიცენზირება, ჩვენი ორგანიზაციის სახელით მზად ვართ ვითანამშრომლოთ სხვა არასამთავრობოებთან, უკვე ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს და აუცილებლად განვახორციელებთ დანერგვა სხვა ორგანიზაციებში და ხელს შევუწყობთ ამ პროცესის. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო ვარძიაში ფრესკების გაწმენდით სამუშაოებს აგრძელებს. რესტავრაციის დამასრულებელი მესამე ეტაპი დაზიანებული კედლის მხატვრობის გაწმენდას გულისხმობს. სამუშაოებს წინ უძღოდა კომპიუტერული ანალიზი და მიკროსკოპული კვლევები. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს კომპანია მონოლითი ჯგუფისა და კონსერვაციის ცენტრის წარმომადგენლებმა ხელშეკრულება გააფორმეს, რომელიც ვარძიის ტაძრის ფრესკების აღდგენითი სამუშაოებისთვის საჭირო თანხების გამოყოფას ითვალისწინებს. სამუშაოებს სამშენებლო დეველოპერული კომპანია მონოლითი ჯგუფი აფინანსებს. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გენერალური დირექტორის თქმით, ძეგლების რესტავრაციისას კერძო სექტორის ჩართვის ეს ერთ-ერთი პრეცედენტია. საზოგადოებრივი мотиваცია იზრდება, რომ კერძო ბიზნესი ქვეყნის კულტურული მემკვიდრეობის გადარჩენის საქმეში
ინტერესებით ერთვება თვითონ თავისი ინიციატივით ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა ჩვენ სახელმწიფო ინსტიტუციები ვალდებული ვართ და მოწოდებული ვართ იმისთვის რომ ხელი შეუწყოთ რომ მათ თავიანთი ბიზნესი სწორე რელსებზე განავითარონ და ასევე კულტურული მემკვიდრეობაში ინტერესებით სწორ რელსებზე დადგენ. მე იმედი მაქვს ამ დაფინანსებით ექსპერტები ჩამოვლენ და ჩაერთვებიან და ამას ყველაფერს გამოვასწორებენ, დაუბრუნდება პირვანდელ ფორმას და ჩვენი ერთხელაც იქნება ჩვენი ოცნება გაერთიანებული ლამაზი კარგი ქვეყნის ასრულდება და დასაწყისი იქნება ჩვენი სამონასტრო კომპლექსი ულამაზესი, რომლის რესტავრაციაც დაიწყება დღეიდან. ხელი მოეწერა ხელშეკრულებას, რომელიც ითვალისწინებს კერძო სექტორის შემოსვლას საკონსერვაციო სამუშაოებში, სარესტავრაციო. ძალიან მოხარულები ვართ, კარგი ინიციატივაა და ის ამოცანები, რაც დასახულია ვარძიის წინაშე, ვფიქრობ ერთობლივად გავუმკლავდებით. მე-18 საუკუნის კედლის მხატვრობის რესტავრაციის მესამე ეტაპზე, ისე როგორც განვლილ ეტაპებზე, თბილისის სამხატვრო აკადემიის კონსერვატორ-რესტავრატორების ჯგუფი მუშაობს, რომელმაც ხანძრის შემდეგ დაზიანებული ფრესკების აღდგენა ლონდონის კურტოს ინსტიტუტის სამეცნიერო ჯგუფის წევრებთან ერთად დაიწყო. ადგილზე განხორციელდა ფრესკების აღწერა, შეფასება, გაკეთდა სხვადასხვა სახის ტესტები, რის შემდეგაც ერთობლივად შემუშავდა სარესტავრაციო მეთოდოლოგია. მიმდინარეობს კედლის მხატვრობის მესამე ეტაპის მშრალი მეთოდით ღრუბლების საშუალებით წმენდა აკაბადის ფირმის რბილი და საშუალო ღრუბლებით. შედეგი გაცილებით მნიშვნელოვანი და თვალსაჩინო. ეს მეთოდი გვჭირდება, რადგან ფორებში ღრმად ჩამჯდარი ჭვარტლის გაწმენდა ფუნჯებით უკვე შეუძლებელია და ამიტომ ვიყენებთ სხვა მეთოდს, თუმცა ისევ ეს არის მშრალი წმენდის მეთოდი, ამიტომ არ ვიყენებთ არანაირ გამხსნელს ან ქიმიურ საშუალებას, მხოლოდ მშრალად სპეციალურ ღრუბლების დახმარებით სხვადასხვა სიმაგრისა და ზომის ღრუბლებს ვიყენებთ და ვცდილობთ, რომ მაქსიმუმამდე შევამციროთ ჭვარტლის რაოდენობა კედლის მხატვრობას. პროცესის დასრულების შემდგომ კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო რესტავრატორთა ჯგუფისაგან პრევენციული ღონისძიებებისთვის რეკომენდაციებს მიიღებს, რაც უახლოეს მომავალში ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძრის ინტერიერში ხანძარსაწინააღმდეგო სისტემის, ჰაერის გამწმენდის, ტენიანობის და ტემპერატურის დარეგულირებისა და სპეციალური განათების სისტემის მოწყობას გულისხმობს. როგორც ვარძიის მონასტრის წინამძღვარი არქიმანდრიტი ანტონ მაჭარაშვილი განმარტავს, ფრესკების გაწმენდის შემდეგ ტურისტებისა და მომლოცველებისთვის გარკვეული შეზღუდვები დაწესდება. იმ რაოდენობით აღარ დაინთება, ასე ვთქვათ, ტურისტებისთვის სანთელი, რომელიც არ იქნება სუფთა, მარტო გამოიყენება სანთლები ღვთისმსახურების დროს, რომელიც აუცილებელია ამ დროს რომ გამოვიყენოთ და დანარჩენი მოეწყობა ადგილები, რამდენიმე ადგილი ვარძიაში, სადაც ტურისტისთვის, მომლოცველისთვის შესაძლებელი იქნება სანთლების დანთება, იმიტომ რომ ეს აუცილებელია, ამას ჩვენ ვერ დაუშლით, რა თქმა უნდა, ვერავის. ვარძიის კედლის მხატვრობის აღდგენის დასკვნითი ეტაპი მიმდინარე წლის შემოდგომაზე დასრულდება. როგორც კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოში განმარტავენ, შედეგად ფრესკები არათუ ხანძრამდელ, არამედ შედარებით ადრინდელი პერიოდის მდგომარეობას დაუბრუნდება. ვარძიის ღვთისმშობლის სახელობის ტაძარი ხანძრის შედეგად 2016 წლის 31 ოქტომბერს დაზიანდა. სპეციალისტებმა გადაუდებელი გაწმენდითი სამუშაოები მაშინვე დაიწყეს. პირველ ეტაპზე ძირითადი ჭვარტლი მოშორდა, ხოლო მეორე ეტაპზე შედარებით ღრმა წმენდა მოხდა. ამერიკის სავაჭრო დეპარტამენტის კომერციული სამართლის განვითარების პროგრამის ფარგლებში საქართველოს ვიზიტით ცენტრალური აზიის ექსპერტთა ჯგუფი ეწვია. სოფლის მეურნეობის ლაბორატორიის სპეციალისტებმა ყაზახეთის, ყირგიზეთის, ტაჯიკეთის, თურქმენეთისა და უზბეკეთის წარმომადგენლებს საკუთარი გამოცდილება ლაბორატორიული ქსელის სისტემატიზაციისა და საერთაშორისო აკრედიტაციის მიღების კუთხით გაუზიარეს. პროგრამის მიზანი იმ რეკომენდაციებისა და გადაწყვეტილებების შემუშავებაა, რომელიც ეროვნულსა და რეგიონულ დონეზე საზღვრის გადაკვეთისა, სანიტარიისა და ფიტოსანიტარიის პროცედურების ეფექტიანობას ეხება. ჩვენმა ლაბორატორიამ მათ გაუზიარა ჩვენი გამოცდილება სტრუქტურაც, როგორ აქვს მოწყობილი, შემდეგ კონკრეტულად იმ მეთოდებზე ქონდა საუბარი და ვანახეთ უშუალოდ, რა მეთოდები გვაქვს დანერგილი და როგორ მიდის ინტენსიური დანერგვა კიდე ახალი მეთოდების, ამ საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით.
ხობის მუნიციპალიტეტის სოფელ 1 მაისში სასოფლო-სამეურნეო მიწების სადრენაჟე მომსახურების აღდგენის მიზნით სარეაბილიტაციო პროექტი მიმდინარეობს. ამის შესახებ ინფორმაციას სოფლის მეურნეობის სამინისტროს შპს საქართველოს მელიორაცია ავრცელებს. მათივე ინფორმაციით პროექტის ფარგლებში 13 კილომეტრიან არხს სრულ რეაბილიტაციას ჩაუტარებენ. როგორც საქართველოს მელიორაციის გენერალურმა დირექტორმა არჩილ ბუკიამ განაცხადა, სარეაბილიტაციო სამუშაოების შედეგად 220 ჰექტარი სასოფლო-სამეურნეო მიწის ნაკვეთზე სადრენაჟე მომსახურება აღდგება. საქართველოს მელიორაცია ხობის მუნიციპალიტეტში ახორციელებს 1 მაისის დამშვობის სისტემის რეაბილიტაციას. რეაბილიტაცია ჩაუტარდა 13 კილომეტრის სიგრძის დამშვებ არხს, გაიწმინდა კოლექტორები და შემკრები არხები. სამუშაოების შედეგად 220 ჰექტარ სასოფლო-სამეურნეო მიწის ნაკვეთზე აღდგება სადრენაჟე მომსახურება. ეს არის ჭაობიანი ადგილი, დატბორილი წყალი გამტარი არ იყო, თავისთავად მოსავალზეც მოქმედებდა. ახლა დაშრება, მიწად გამოშვება, მოსავალიც მეტი ექნება გლებს და ეს მილხიდები რაც კეთდება, ეს არის ტექნიკის შესასვლელად, ციმინდის თვითონ მოსავლის ასაღებად.